შენი მითხარი ამაზე დაია. ამაზე წამოკრული და ალილო გიგოს ანსამბლის ესრულებდი. ოჰო, მამაშენ ბჯო. უყურე, რასა ინტერესმა ბჯო, ლადიკო. უყურე, სად მოგრია რუსეთში. ბჯო, მამაშენი სხვა ახან აი. ოჰო. მამაშენი ზურგა. შენი მე რა кай საქმე? საუკეთესო რამე გუკეთები, აგაცო. ალილო ხო? კი, ალილო. ალილო გეწოდინება შენ ძველა ტრაფემღეროდ. ხოჩა, ხოჩა.